Sportis ministri mokrivet ახალგაზრდული ნაკრების წევრებს შეხვდა, მათ შორის ევროპის ჩემპიონს რუსთაველ ნიკოლოზ ბრეგაძეს. ჩემპიონატზე საქართველოს ახალგაზრდულმა ნაკრებმა ოქროს და ორი ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ყველა ასაკობრივ კატეგორიაში ყავს ჩემპიონი და პრიზიორი, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ყავს ახალგაზრდობის ევროპის ჩემპიონი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებაა. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული კრივის სკოლა ძველ ტრადიციებს იბრუნებს, თავის პოზიციებს ევროპულ ასპარეზზე. ამ წარმატებას უნდა შეენარჩუნება და განვითარება. საერთოდ ჯამში, რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვარ, ხუთი ბრძოლა ჩავატარეს, სულ ხუთივე სამბოლოდ. კარგი მეტოქე მყავდა, მაგრამ შევძელი დავამარცხე ფინალში უკრაინელ მოკრებას ვეჩხუბე. საკმაოდ კარგი მოკრება იყო, საკმაოდ ტიტულიანი, მაგრამ ჩემმა გამოცდილებამ და ჩემმა გუნდმა მომცემდა საშუალება, რომ გავხდარიყავ ჩემპიონი.